სიმონ ნოზაძე მინდა გადაცემაში მოვიყვანო. გამარჯობით, ვიყავთ მეგობრებო. ხშირად ვიცხებ ასე და მე მგონი უკვე გაგვირებას არ იწვევს. მე არ მაქვს სხვა აზრი, რომ მომავლის საქართველოს სიკეთით გამარჯვებულ ხელისუფლებასთან და სიკეთით გამარჯვებულ პოლიტიკურ ძალასთან დაკავშირებული. არ შეიძლება სხვა რამით გამარჯვებული მოვიდეს ხელისუფლების სათავეში თუ არა სიკეთით. ჩვენ ხედავთ უკანასკნელი 25 წელია, რაც გადატრიალება მოხდა იმის შემდგომ, ქუჩა, ქუჩის პოლიტიკოსები და ყველაფერი გონია რომ გამოიმარჯვა, გამოიმარჯვებენ პოლიტიკური ძალები და მარცხდება ქვეყანა. რეალობა ეს დღეს და თვალი უნდა გაუსწოროთ ამას ყველაფერს. ეს გადაცემა მნიშვნელოვანია ბევრი რამით, რომ ჩვენ უკვე დასკვნით დოკუმენტს წარმოადგენთ. წინა შეხვედრაში, ნუ ეს სამშაბათს იყო, ბატონ ერეკლეს აღლიანთან ჩვენ წარვადგინეთ ორი დოკუმენტი, რომელიც მეცნიერთა კონგრესში ჩამოყალიბებულია. მე ვერ გეტყვით, რომ რომელიმე პოლიტიკურ ძალას ან ვინმეს თუნდაც აი გუშინ პრეზიდენტს უსმენდი და გაუცებული ვარ პირდაპირ, რომ აი რაღაც პროგრამულს არავინ არ საუბრობს და ესე იგი რაღაც იმაში ვართ, ემოციებში ვართ. ეხლა დღეს გონებითაა საჭირო ყველაფრის გადაწყვეტა და ის უკვე გავიარეთ ჩვენ. ეს მეორე ნაწილია, როდესაც ჩვენ საბოლოოდ ამ დოკუმენტს წარმოადგენთ. პირველ ნაწილში, როგორც გითხარით, ჩვენ პირველი შეხვედრა როცა იყო ბატონ ერეკლეს აღლიანთან. დღეს აი ასეთივე განწყობით გაგრძელდება საუბარი ბატონ ვაჟაუთარაშვილთან. როგორც ერთი, ასევე მეორე პიროვნება, ისინი არა უბრალოდ პოეტები არიან და ეს პოეტობა უბრალოება არ არის, კარგი ყველაფერი და ხშირად ამბობენ, რომ მე მასე არ ვერევიო, როგორც იტყვიან, ხშირად ამბობენ, რომ მე მწერალი ვარ, მე თეატრალი ვარ, მე ისა ვარ და პოლიტიკაში არ ვერევიო. ბევრს გონია პოლიტიკაში ჩარევა რომელიმე პარტიასთან ურთიერთობა. პოლიტიკა არის საქართველოს სიყვარული. პოლიტიკა არის, როცა ბეჭი გაქვს შედგმული შენი ქვეყნისთვის. პოლიტიკა არის, რომ სამართლიანი ხარ. პოლიტიკა არის, რომ არავის მხარეს არ დგახარ და რეალურად აანალიზებ პროცესებს. შეიძლება შეცდე, მაგრამ შენ არავის მხარეს არ ხარ და არავის ამით არ ლაპარაკობ. ასე რომ ეს ძალიან მცთარი შეხედულებაა, რომ მე პოლიტიკაში არ ვერევი. აი ახლა აიაგერ ამ დღეებში მე პოეტების იმას ვაქვეყნებ, ილია ჭავჭავაძეზე უფრო დიდი, როგორც მამულიშვილი, როგორც მოღვაწე, როგორც პოეტი და როგორც ვთქვათ პოლიტიკოსი ვინ იყო. ნუ ახლა ილია ჭავჭავაძეს რო ვეთქვა, რომ პოლიტიკაში არ ვერევი. ილია ჭავჭავაძე იდგა საქართველოსთან. ყველა არის ძალიან ძლიერი, ვისაც შეუძლია იდგეს საქართველოსთან. ეს არის ყველაზე დიდი პოლიტიკა დღეს. მე ილია ჭავჭავაძე ვახსენე. აი დღეს ჩვენთან არის პიროვნება, რომელიც სამი რამ, რაც დაგვიტოვა ჩვენ ერის მამამ ილია ჭავჭავაძემ და გვითხრა მამული ენა სარწმუნოება, აი ამ სამ რამესთან, როგორც იტყვიან, აი ბეჭდმული კაცია, იმიტომ რომ ქართული მიწების დაცვა, რომელიც ჩვენ ადრე მოვისმინეთ, ეხლა დღეს ამას დეტალებში არ გვექნება თვითონ როგორ ჩათვლის, მაგრამ და ისევე არის ენა და ისევე არის სარწმუნოება, რომელსაც იცავს. მე არ ვიცი აი ამ დღეებში მისი კონცეფცია ვნახე, რომელიც განათლებასთან დაკავშირებით არის და იმის რა არის სხვა, დაიცვა შენი მიწა და განათლება იყოს პირველი ნომერი ქვეყანაში. მე მიხარია, რომ დღეს ბატონი ვაჟა ოთარაშვილი ჩვენთან ერთად არის საზოგადო მოღვაწე, გამორჩეული მწერალი და პოეტი და აი ყოველთვის, აი როგორც იტყვიან, რომ ტრიალებს, შვაგულში რომ ტრიალებს, ყველაფრისაც ქართულთან არის დაკავშირებული. მე ვიდრე ჩვენ ამ დოკუმენტის წარმოდგენას დავიწყებდი ბატონ ვაჟე, აი წინა შეხვედრის დროს მე წავიკითხე ერთი რამ და ერთმა პიროვნებმა მომწერა, რომ მე არ მჯერავ, რომ თუ ასეთი რამე გაუგზავნეთო თქვენო ბიძინავანიშვილსო და ესე იგი ამას ყურადღება არ მიაქციო. მე მინდა დავაკონკრეტო დღეს, არა მარტო ბიძინავანიშვილს და უნდა გითხრათ, რომ ჯუმბერკოპალიანმა, ქართული ერთობის დროში ვართ ახლა ბატონი ვაჟა და მე, ეს ქართული ერთობის დროა, მისი ხელმძღვანელი ბატონი ჯუმბერკოპალიანია. ბატონმა ჯუმბერკოპალიანმა მიუტანა პარტიებს, აი ნათელაშვილის ოფისში რომ იყვნენ, იმ პარტიებს მიუტანა აი ამ წერილის იგივე წერილი და ასეთივე მიუტანეს მაშინ ბატონ ბიძინავანიშვილს, რომელ წლებში ამიტანალი 2016 და მე უფრო გამოკვეთილად 2020. აი რამაც თქვენ მე რაც ავიკითხე და ეჭვი დაგბადათ, აი ამაზე აეკ არის ეს დოკუმენტი. ეჭვი როგორ დაბადა იცით ბატონო ვაჟა და პირველი კომენტარი როცა ამას ავიკითხე მინდა გააკეთოთ თქვენ, რომ მან თქვა, რომ თუ ასეთი ძლიერი და კარგი წერილი მიწერეთო, ეგო როგორ არ გაითვალისწინაო. მე ვერ გეტყვით ახლა მან რატო არ გაითვალისწინა, მაგრამ აი ასეთი რამ დაიბეჭდა, რა წერი ამას ნახეთ, აი რა უარყვეს პარტიებმა, ჩვენ არ დაგვიწერია რა უარყოვიანიშვილმა,
თქვენ დავწეროთ რომ რა უარყვეს პარტიებმა. ეს არის წერილი, რომელიც ასე იწყება: ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარეს ბატონ ბიძინა ივანიშვილს. მე არ კითხულობ ამ წერილს მთლიანად, ეს არის უკვე 20 წელში რომ გადავეცით, აქ მინიშნებულია კიდევაც 12 ივნის ჩაბარდა მას მის ოფისს ეს წერილი. თავდება ასე: გადავდოთ პირადი წენა ბატონო ბიძინა. სიმდაბლით ამომაღლდეთ. გავიმარჯვოთ სხვაზე კი არა საკუთარ თავზე. დავაჯეროთ საკუთარი თავი იმაში, რომ ყველანი საჭირო ვართ ამ ქვეყნისთვის, რომ ჩვენ სამშობლოს ერთი ადამიანის კი არ ხავს დასაკარგი. მთავარი წინას დამარცხება კი არა, არამედ ისაა, რომ უკეთესობისაკენ შეიცვალოს ხალხის და ქვეყნის ცხოვრება. ყველაფრის და მით უფრო წინას უარყოფის გზა დამანგრეველია, ვიმეორებ, ყველაფრის და მით უფრო წინას უარყოფის გზა დამანგრეველია. ყველა ხელისუფლებამ რაღაცის დატოვა კეთილი და პოზიტიური კვალი, რასაც აღიარება და დაფასება უნდა. ყველა ხელისუფლებაში იყვნენ და არიან დღესაც თქვენ ხელისუფლებაში სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანები. მათ პატივით უნდა ვეკიდებოდეთ. ყოლივ ამას ამის უარყოფა დანაშაულიცაა და საკუთარი თავის უარყოფისკენ მიმავალი გზაა. თავისუფლება სიმართლეშია ბატონო ბიძინა და ის არ არსებობს პასუხისგებლობის გარეშე. არ შეიძლება ყველა მართალი ვიყოთ, არ შეიძლება ყველა მართალი ვიყოთ, ყველა კარგად მუშაობდეთ, ქვეყანა კი ასე ცხოვრობდეს, ქვეყანაში ასეთი უსამართლობა იყოს. ეს წარმოუდგენელია და შესაბამისად ტყუილია. ტყუით ყველა, ვინც მივიჩნევთ, რომ ვამბობთ სიმართლეს. სიმართლე კაცობრიობის გამოცდილებასთან, მეცნიერებასთან, მეცნიერულ ანალიზთანაა დაკავშირებული. მივენდოთ მეცნიერებს, მივენდოთ კაცობრიობის გამოცდილებას, მივენდოთ ჩვენს ისტორიას. უნდა დამთავრდეს ანონიმური და ერთპიროვნული გადაწყვეტილებების დრო და დაიწყოს სოლიდარული მოძრაობა ქვეყნის გადასარჩენად. გავერთიანდეთ ბატონო ბიძინა არაერთის ან ერთმანეთის წინააღმდეგ, არამედ სამშობლოსთვის. გადადგით ეს ნაბიჯი, დრო ამას ითხოვს, ისტორია ამას დააფასებს. აი ეს არის, ასე მთავრდებოდა ეს წერილი. ჩვენ დღეს, მე ვთქვი პოეტი, საზოგადო ერთ-ერთ გამორჩეულ მეცნიერს, მეცნიერების დოქტორს, ბატონ ვაჟა ოთარაშვილს. აი ბატონ ვაჟა, მცირე კომენტარი, იმიტომ რომ ჩვენ დიდი ისინი გვაქვს სასაუბრო და მინდა რომ აი ამისი, აი როგორ უყურებთ თქვენ ამას, რაიმე ემიჯნებით აქ რა წერია ამაში? პირიქით კი არ ვემიჯნები, ეს მითუმეტეს თუ 2016-ში მიწერეთ და მისმა ოფისმა მიიღო. აქ არის საოცარი სიტყვები, რომელიც დღესაც კი, დღესაც უნდა გაეთვალისწინებინა შეცდომასო, შეცდომასო. გეთანხმებით, ამ სიტუაციაში არ ვიქნებოდით, რომ გაეთვალისწინებიათ. შეწყვიტეთ ანონიმური და ერთპიროვნული გადაწყვეტილებების მიერ. ზუსტად მიადექი. სულ რომ არაფერი არ სხვას არ გაუკეთო კომენტარი, რადგანაც დრო არ გვაძლევს ამის საშუალებას. პირდაპირ ეუბნებით 8 წლის წინ, როცი რა, ამ ანონიმურ გადაცდას კულისებში ვიღაცებს რომ აპატიეს ჟარგონულ გამოთქმაზე რომ მოძებნი თუ გაჩითავ და მოიყვან თანამდებობაზე. ასეთი ანონიმური გადაწყვეტილებები, ერთპიროვნული გადაწყვეტილებები არ მიიღო და შეეკითხე მცოდნე ხალხს, მეცნიერ ხალხს, სამშობლოს პატრიოტ ხალხს, გამოცდილ ადამიანებს და შენი პიროვნული წენა, რაღაცა შენი სუბიექტური აზრები ცოტა ხანი გვერდზე გადადე. აი ეს არის საოცარის. ცით მე ახლა გამახსენდა ბატონო თემურ, ბატონი ჭაბუ ამირეჯიბის და ოტია პაჭკორიას დარიგება. პატარა ბიჭი ვიყავი, როცა ცისკარში მივედი გეპელი. მეუბნება ბატონი ჭაბუა. მისი რეკომენდაციით მიიღეს წელათა კავშირის წევრად. ბედნიერი ხარ, ბედნიერი ხარ. ვიცი, რა ქვია, ჭაბუა. ბედნიერი ხარ. და გივიძნელაც და აი რო დაწერო ლექსო. ერთი სამი დღეო. კიდა ერთი კვირა, კიდა ორი კვირა, გადადი არ წაიკითხო, არ დაიწყო ეს ჩემია თვალებს შეჩეჩება. აი მე რე სხვა თვალით შეხედაო. და გადაწყვეტილებებიც ესე მიიღო. აი ეხლა წურებში ჩამესმის და აი ეხლაც მახსოვს მათი სახე ცხონებული ოტია პაჭკორიას და ცხონებული ჭაბიამ, ჭაბუ ამირეჯიბის. რა ვიცი, სასაული რამე მინდა გითხრათ, რომ ეხლა ესე საოცარი რამე ზუსტად მიაგენი იმ ადგილს, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია. ეს არის უმნიშვნელოვანესი, რასაც ეს არ არის, დახვევით და აი აი რაც თქვენ მითხარით, აი როდესაც მე აი უცხოეთში რაღაც გარკვეული იმას გავდიოდი და ვსალოდი, გვეუბნებოდნენ ერთმანეთს, გერმანული მეთოდი არსებობსო. აი ორი დღე განცხადებას არ აწერიებენ კაც,
აი რომ რაღაცას რო ვთქვათ მიდის პოლიციაში, ეკითხებიან როდის მოგივიდა თქვენ ეს შემთხვევა, ვიღაცას უჩივეს. ორი დღე გავიდეს და ორი დღის მერე თუ იმავე აზრზე იქნებიო, მერე მოიტანეს განცხადება. აი აგერ ჩვენ სიბრძნეში აგერ გირჩიან ბრძენმა კაცმა, ეს ხო ზნეობრივი განსაცმენდელია, კაცო ჭაბუა მერეჯების დათათუ ტაშხია სასწაული რამეა. დიდი მადლობა ამისთვის. ეხლა მე დღეს ჩემთვის ყველაზე დიდი ექსპერტია ბატონი ვაჟა, იმიტომ რომ ჩვენ დღეს აი ის ორი ნაწილი რაც წარდგა, ეხლა შემდგომ დოკუმენტზეა საუბარი. ამ დოკუმენტის სათაურია ბატონო ვაჟა ასეთი, რომ კრიზისი ვაქციოთ წინსვლის შესაძლებლობად. ეს ის კი არ არის, რომ ხო არის კრიზისი, ეხლა დააგვირდით აი როგორი ის არის. კრიზისი სწორად გააზრების, ხელისუფლებასა და ოპოზიციაში ამბიციების დაცხრობის, მოქმედების საფუძვლად არა პარტიული, არამედ ხალხის და ქვეყნის ინტერესების აღიარების, რაც თავარია, ყველაფერი ამისთვის პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში რეალურია, ვიმეორებთ, რეალურია ეს კრიზისი გახდეს ქვეყნის პროგრესული განვითარების საწინდარი. მეტიც რეალურზე რეალურია საქართველოს მთელი მსოფლიოსათვის გახდეს კრიზისის დაძლევის პოლიტიკური ინოვაციების ქვეყანა და ამ უკანასკნელს გვიწინასა რომ მეტყველებენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის ცნობილი ექსპერტები და უცხოეთში მცხოვრები პოლიტიკასთან დაკავშირებული ჩვენი თანამემამულეები. არ იწება კარგად ბატონო, შესანიშნავია პოლიტიკური ინოვაცია სთავაზობ მსოფლიოს. აი როგორ დაიწყეს კრიზისები, იმიტომ ქვეყანას ხო მსოფლიოს ხო ჭირდება ეს. აი ხა შეხედეთ, აი პირველი ყველაფერი იწყება კრიზისის აღიარებით. აი მეცნიერება რას ნიშნავს? თქვენ ხართ ერთი გამორჩეული მეცნიერი და ვამაყობ თქვენთან მეგობრობით, ურთიერთობით და აი კიდე ერთი მეურე პრო აი ბედნიერება რო აი ესეთი გონება დამჯდარია, აი ესეთი პიროვნებები იყვნენ, ხوارავი ვინმეს ხوار არტმევა რაფერს პირიქით თქვენ წაგართვეს იმათ ადგილები და თქვენ წაგ იმიტომ რომ ის იმას თავის რომ მოუვიდოდა და რაღაც აი ესეთი ხალხი თქვენ ხართ დასახელებული ხალხის მიერ რომ ყოფილიყავით აი არჩევნებში რომ ყოფილიყავით იმ პარლამენტში ხალხმა დაგასახელდა თქვენ თორე მე კი არა და მინო ერთი 40-50 კაცია რომელსაც დაწერა რომ ვაჟა ოთარაშვილი ვაჟა ოთარაშვილი არა ბედნიერება ეგ ამბავი რომ ეხლა შეხედეთ აი რა ყველაფერი იწყება კრიზისის აღიარებით დარწმუნებული ვართ ყოველი მოაზროვნე ადამიანისთვის მიუხედავად იმისა ის პოლიტიკაშია თუ მის გარეთ არ არის საკამოთო რომ ქვეყანაში სახეზია უმწოვესი პოლიტიკური და ფრჩილებში და არა მარტო კრიზისი აქვე ვამბობთ რომ პარტია პოლიტიკოსი რომელიც ამას არ აღიარებს ის ვერ ხედავს მოვლენების განვითარების უმძიმეს შედეგებს და ამ ამაში შედის არამხოლოდ სამოქალაქო დაპირისპირება არამედ მისი თავიდან აცილების შემთხვევაშიც კი დააკვირდით მისი თავიდან აცილების შემთხვევაშიც კი ქვეყნიდან მოსალმებლებების გადინების არნახულზდაში რომელიც მომაკვდინებელი იქნება ამ მდგომარეობაში ყოფ ქვეყნისთვის რას არ ეთანხმებით ბატონო ვაჟა თქვენ ამ შემთხვევაში დღეს ხართ აი როგორც ექსპერტი თურმე დაამატებთ ან არ ეთანხმებით იმას თორე მე თქვენ მოგეცემოთ საშუალება რომ თქვენ თქვა უნდა ვეთანხმე ბატონო თემურ დიდი მადლობა დიდი მადლობა იმიტომ რომ კრიზისის აღიარება სწორედ არის იმ ამას ძალიან უნდა იწყებ უნდა აღიარო რომ იცი რა ეხლა ახლა მე გამოდიხარ და მშვიდი სახით და პრეს კონფერენციას ატარებ და რაღაც ხელები თუცნე ვიღაცას რაღაცას პრემიერზე ვიძახ არა შეგებიან მე პრემიერმა ბოლო პერიოდში გამოიცა ეს არის კრიზისი უნდა აღიარო რა თქმა უნდა და თუ არ აღიარებ კრიზისს ეს რას გავს ცი ავათროა კაცი რაღაც რო ტკიო და მოს არა არაფერი არ ტკიო და ამ დროს ეგი მაპატი და ჩირქიზდის ან კიდე ჭრილობი და ორი დღეა დარჩენილი რა არა სისულელია ნუ ახლა არ მინდა ამ დეტალებზე მაგრამ ყურადღების გარეშე არ მინდა დავტოვო კიდე ერთი რამ რომ დასვლა თემისა რომ პროგრამული რაღაც წარმოადგინონ ესე იგი ერთ შეცდომა, მეორე შეცდომა და მესამე შეცდომა, ეხლა ჩვენ იმ ხეს ავაშენებთ რიონის ხეობაში. ეი წარმოგიდგენია თქვენ გამოდის კაცი, მე შემეცოდა ეს ესე იგი გოლეთიანი რომელიც მაშინ აი ამ მოწრო წინააღმდეგი იყო და ერთი რამ თქვა რომ ვინცო მაშინ ჩამოდიოდაო და მხარს გვიჭერდაო, დღეს ყველა ხელისუფლების წინა მომხრები არიან და ეს ბიჭი ვარლამ გოლეთიანი მიატოვა ყველა მე არ მინდა ჩამოგითვალოთ ესენი ვინ არიან ვარლამ გოლეთიანს აბრალებდნენ რომ შენ რუსეთთან ხარ შეკრულიო და ესენი აი 20 კაცი ვიცი რომელიც იმაში სოჩაში
შემდგომ პეტერბურგში და მოსკოვში, სხვადასხვა ქალაქებში წასული იყვნენ მიწვევით, ჟირინოვსკისა და სხვადასხვა პარტიების მიწვევით აფინანსებდნენ ისინი და აი ისინი, რომლებიც მაშინ იდგნენ ამ საქმესთან, დღეს პრაქტიკულად ვარლამ გოლეთიანი დატოვეს მარტო. არ იქნება ვარლამ გოლეთიანი მარტო. მე შეიძლება მასე ბევრ რამეზე გულნატკენი ვიყავი და პირველ რიგში ისო არასდროს არ აღიარებენ ესენ და არ ამბობენ რომ თქვენ დააკვირდით ახლა რაზეა საუბარი 99-90 წლები როდესაც თქვენი მეგობრები არიან ახლა მერაბ გვაზავა გიზო თავაძე ორივენი ხო ისინი ილია ჭავჭავაძე საზოგადოების დამფუძნებლები იყვნენ ატარებდნენ მიტინგებს და ეს 99 წელია და ჩავედი მე ამ მიტინგებს და მივედი ამ მიტინგზე შევხვდი ამ ხალხს და თქვენ რო წინააღმდეგი ვართ ამისე და ნუ მე არ ვიყავი მაშინ იმ პრობლემის კურსში ისე და მოდი საბჭოთა პერიოდია კიდე და მოვიწვიეთ ჩემთან ეს ხალხი ნუ მიტინგებს შევხვდი ვორთავეს ერთ ესენ ძალიან ძლიერი პიროვნებები არიან და აი რომ მითხრეს და დამარწმუნეს მე ვთხარი მე მზად ვარ წერილი მოგცეთ წადით ბატონ ალექსიძესთან აკადემიკოსთან იცით როგორი პიროვნება იყო ამ ისე და წადით რომ მივიდნენ მასთან იმან დარეკაიგან დამირეკა იქნა არაფორმალები მოვიდნენო არაფორმალები კი არა ვთქარი ეს პოეტები და ძალიან კარგი ხალხია იმის მერაბ გვაზავას мама პროფესორი დოქტორი ფილოსოფოსი იყო უცხინვალესი პიროვნება ჩვენს უნივერსიტეტში ეს გიზოთავაძე კიდე ორივენი ძალიან ძლიერები მე რა ოპოზიციაში იყვნენ ისინი ანუ ებძოდნენ ხელისუფლებას ის პერიოდი იყო გახსოვთ ახლა თქვენ ხო ეს 99 წელია და მე რა ესე იგი როდესაც წამოვიდა მერაბ კოსტავა რომ წამოვიდა ბოლოს აბარ საგზაო შემთხვევა რომ მოვიდა და ამის სახლიდან წამოვიდნენ ანუ გზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავა და ესენი რომ ჩამოდიოდნენ ქუთაისში ამ გიზო თავაძის ოჯახში ხდებოდა ეს აი ეს ბოლოს წამოვიდნენ იქ იყო შეგრება ანუ მე ამის რას ვამბობ ესენი იყვნენ ოპოზიცია მე შევხვდი დაველაპარაკე უთხარი მე ვეუბნები რომ ჩვენ ახლა გადავდოთ სხვა საკითხები პოლიტიკური და გავაკეთეთ ის რომ ავაცილეთ თავიდან და პოლიტბიუროს დადგენილება არ შესულდა ბატონმა ჯუმბერ პატიაშვილმა რომ დამირეკა და მითხრა თქვენ წინააღმდეგი ყოფილიყავთ მითხარ წინააღმდეგი ვარ მე მზად ვარ წავიდე თანამდებობიდან მე ამას ატო ვამბობ ვამბობ იმის გამო რომ აი ამხელა რამე საბჭოთა კავშირის დროს კომუნისტების დროს არ დაუშვით არავაშენებინეთ პოლიტბიუროს დადგენილება შეიცვალა ამ ხელისუფლებამ წინა ხელისუფლებამაც ამ ხელისუფლებამ მოაწერა ხელი რაჭველი კაცი ხარ კაცო კობახიძე და გამოდიხარ და ხეობა დაიფაროს ჩემ აზრს ვიტყვი მე ჯერ კიდე როდესაც გახარიამ დაიწყო ეს პროცესი და ხელი მოაწერა მე მაშინ მივმართე გახარიას აი მინისტრობიდან პრემიერ-მინისტრობიდან რო წავიდა როგორც მივმართე ჩემი სიტყვებით რომ შენ ნაძირალა სადმე დიხარ მეთქი როცა 121 ლარად ამ ხეობაზე ხეობაში ამხელა ჰესის აშენებაზე ხელი მოუწერა თურქებს და 99 წლით გადასცა. მე მინდა ისტორია გავიხსენო რომ 1757 წლის 14 დეკემბერს როცა სოლომონ მეფემ ძიმესი ბრძოლა ხრასილის ბრძოლა მოიგო სწორედ მისი სიტყვებია რომ რიონის ხეობაში მტრის შეშვება ნიშნავს რომ დასავლეთ საქართველოს და იმერეთს კარგავთ. ეს მე ვიცოდი რა კარგია თქვენ რომ ამბობთ. მეორეც დღეს დიდი ელექტროსადგურების მშენებლობა საქართველოსც არის დამღუპელი. ჩემ პირველი დისერტაცია მიწისზედა წყლების კონტროლის ავტომატიზებულ სისტემებს ეხება ბატონ თემურ ტექნიკურ კიბერნეტიკაში ეუბნებით და ძალიან კარგად ვიცი რა ეკოსისტემის ნგრევას იწევს ელექტროსადგურების მითუმეტეს დიდი ელექტროსადგურების მშენებლობა. რიონის ხეობა ისედაც გაჯერებულია ტენიანობით და აქეთ ესე იგი ქანები რომელიც მდინარის ტალვეგის ნაპირზე არის განლაგებულები, როგორც რაჭის მხრიდან, ისე მეორე მხრიდან აბსოლუტური ეროზია მოხდება და უმძიმესი კატაკლიზმები ეკოსისტემისა აქ ეკოლოგიური პროცესები დაიწყება. ჩვენ ნახეთ ელემენტარულად შოში რა ატარა იმან რამხელა ტრაგიკული მსხვერპლი გამოიწვია ხო 30-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა თუ 50-ზე მეტი და 20 ოჯახები ამოწყდა. ჩვენ რატო ვაკეთებთ ამას, როდესაც მსოფლიო ასეთ პატარა მთაგორიან რეგიონში აღარ აკეთებს ელექტროს. საერთოდ ხესებზე ამბობენ უარს. ხესებზე უარს ამბობენ. მინი ხესებზე გადავიდნენ და უფრო სწორად გადავიდნენ მზის ენერგიაზე. გადავიდნენ ქარის ენერგიას და საქართველო მდიდარია ბუნებრივად ღვთივკურთხეული ქვეყანა, სადაც შეიძლება მზის ენერგიის მაქსიმალურად გამოყენება, ქარის ენერგიის მაქსიმალურად გამოყენება. კაცო, მზის ბატარეები ფინეთში და შვედეთში უდგიათ. ნახეთ ხალხო, ნახეთ.
ფინეთში და შვედეთში განა უფრო მზიანი ამინდებია ვიდრე მართლა მზიურ საქართველოსში და ჩვენ მაინც და მაინც გვინდა რომ ეს ქვეყანა დავანგრიოთ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რეგიონის ხეობაში ამ ჰესის აშენება არავითარ შემთხვევაში თან ნახეთ კერძო ფირმას აძლევენ და კერძო პარტნიორს აძლევენ ამის აშენების უფლებას რომელიც ჩვენთან ბიუჯეტში მოგების 20% შემოიტანს დანარჩენი ჯიბეში უნდა წაიღოს ამ პროცესმა დაღუპა საქართველო ყველაფერს ესე რომ ვანიავებთ მიწას წყალს ხეობას ამან დაღუპა საქართველო და მე რა ქვია ამ იმას რა ქვია პრემიერ მინისტრს უწოდე რა ქვია პოლიტიკანი პუდელი მე არამჯერა მისი არაფერს სამარცხვინოა საქართველოს ასეთი პრემიერი სამარცხვინოა საქართველოს ასეთი პრეზიდენტი არ შეიძლება ეცით ბატონო თემური ეს არის დაცინვა ქართველი ეუბნებით რა ჩვენ ამბობთ რომ მოვიწვიოს რატო რატო და იმიტომ რომ ამდენი მეცნიერი ამდენი მოაზროვნე წეღან ბატონი ჯუმბერ კოპალიანი ახსენეთ უძვირ ფასესი ადამიანი თან ეროვნული მოძრაობიდან მოსულიდან მოდიში ჩვენი კაცო და ამნაირ კაც არ უჯერებ ასე ძვირფას მეცნიერებს არ უჯერებ ძვირფას აკადემიკოსებს არ უჯერებ არავის ესე არ შეიძლება ანონიმური და პირადი სუბიექტური იქიდან გამომდინარე გადაწყვეტილებების მიღება შენ ზურგს უკან საქართველოს და გენაცვალე შენ ზურგს უკან ჩვენი მომავალი თაობა და შენ რო წახვალ მილიონებს იშოვე ჩემმა და ჩვენმა შვილიშვილებმა რა ქნან აქ მარტო ჩემზე არ არის მთელ საქართველოსია ლაპარაკი შენი კულულები უშველის მერე ესე არ არის ბატონო თემული არ შეიძლება გეტარები გეტარები ბატონო ვაჟელი ძალიან კარგი ენუ ეს ძალიან კარგი იდეა იყო ის თქვენი სახალხო არის უბრალოდ იმ სახალხო პარლამენტის მრჩეველთა მივდივარ დაკეთკე მივდივარ მეცნიერთა კონგრესის და ეს ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინის შექმნა იმიტომ რომ შენ როცა არიცი საითმიდი ხარ და დღეს ვიღაცამ გითხრა მოდი რა ნამახვან ხესი ავაშენოთ თუ რაღაცა რიონის ხეობაში ხვალე ვიღაცა გეტყვის მოდი რა ჭოროხი დავწყიტოთ ზეგ მოდი თბილისის სხვა დავაშ ესე არ არის ბატონებო უნდა იყოს სტრატეგია ქვეყნის განვითარებისა და აი თქვენს თავაზობთ ამას და მე მიგვირს როგორ შეიძლება ამნაირ სტრატეგიას თავაზობდეს თან ეს ერთი ადამიანის სუბიექტური შედგენილი კი არ არის მეცნიერთა ნაღვაწია ნაფიქრია და ამას ერთი და ორი და 20 წელია მერაბერძენიშვილი რეზოჩხეიძე და ეს ნამდვილი ქართველები იყვნენ სათავეში ამაზე ყოველშვილი ამას საქართველო არ უყვარდა და რაღაც თავის არნოდ გეგეჭკოს თელი მსოფლიო გონდა შემოვლილი და ის ამბობდა როგორ შეიძლება ეგეთი რა აპატიეთ ეს გაცხრა მე მინდა გითხრათ რომ მე მინდა გითხრათ რომ ძალიან კარგია და ბატონო ვარლამ გოლეთიანს და ხეობის დამცველებს მინდა მოგმართოთ თქვენ არ ხართ მარტო აი როგორი მეგობარი გაგიჩნდა დღეს მე დარწმუნებული ვარ რომ ბატონი ვაჟა მე ჩვენ ყველანი მე კიდე ერთხელ ვიმეორებ მიხარია ეს რომ ჩემს ბიოგრაფიაში არის ის რომ დავდექი მაშინ იმ ხალხთან ვინცაც არ უნდა და ამის აშენება ზვიად გამსახურდია მოვიდა სპეციალურად აღმასკომის თავმჯდომარე ვიყავ მაშინ და მითხრა ეს რა შეძელი და დიდი მადლობაო ესე იგი კიდე ერთხელ ეროვნული ყველაფერი წაშალეს კაცო ეროვნული მოძრაობა მოვიდა სწორედ აი ამ დიდი ხესების ძინავამდე გძოლით და ესენი ლაპარაკობენ ეროვნულები ვართო მე უბრალოდ სულ გადავდოთ ჩვენ ეს პროგრამა და აი რაც გვაქვს აგერ და მერე წარვადგინოთ მე ამის ის არა ვარ უბრალოდ მე გეუბნებით რომ აი აგერ ერთმა პიროვნებამ ძალიან ძლიერმა იცნობ თქვენს მერე გეტყვით უცხოეთშია წასული აი ვინ უნდა იყოს მე რომ კითხოს კაცმა პრემიერი ვიცეპრემიერი ესა პრემიერი და რაღაც ადაწერა ნახეთ სამწუხაროდ ხდება ის რისიც ყველაზე მეტად მეშინოდა ერთი კაციც არ მოიძებნა ოცნებაში მის დისტანციურად მაინც დაინტერესდებოდა იმით რასაც ასეთი გულწრფელობით აკეთებთ მეცნიერთა კონგრესში ეს მომავლის პროგრამებია ხალხო მაგრამ იქედან გამომდინარე რაც ახლა ხდება მომავლის საკითხი დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგება ოცნების მხოლოდ გამარჯვება ესე იგი ოცნებას მხოლოდ გამარჯვება უნდა დიდი სისხლის ფასად პარტიებიც ამ კუთხით მიდიან მომავალ თაობებს შიშის ზარს სცემდეთ განსხვავებული აზრის გამოთქმის გაფიქრებაც კი ნუ ესე იგი შიშის ზარს სცემს რომ მომავალ ასეთია და რაღაც სასწაული წერილი ჩამოაყალიბა ცოტა გძელი ეს და აი მართლაც მე მინდა ბატონო ვაჟა რომ ჩვენ აი ამ რიონის ხეობასთან დაკავშირებით მე გამიხარდა რომ თქვენ ამაში დისერტაცია და პირველი და მე მეცნიერების დოქტორი ხარ ტექნიკურ უნივერსიტეტში კითხულობთ ახლა ლექციებს და თქვენ გაქვთ ეს ურთიერთობები ჩვენ უნდა დავიცვათ ყოველი თქვენ სასწაული რამეები გააკეთეთ გადაარჩინეთ არაბებს იმათ ამათ აი მიყი წაგებული მიწები დაიბრუნეთ აი ახლა ყველანი უნდა გაერთიანდნენ მეცნიერთა კონგრესის აი მაშინ წერია რომ მიწა არ იყიდება ჩვენი ქართული მიწა არ სხვისდება სხვა აი ახლა 18-ში კიდე გვაქვს სასამართლო ეკონომიკის სამინისტროს უჩივარ და კითხვას უსვავთ რატო უცვლი მიწა სტატუსს
და გასაყიდათ რატო გაგა ქართული მიწა ჩალის ფასად. ესე იგი ჩნდება საფუძვლიანი ეჭირო რაღაც ქვედინებები არსებობს არა და რაღაცა ქეშებს იღებენ როგორც მოარული ხმები ამბობენ. არა მაგი კი არა მოდით ეხა რადგან ეს არის თქვა პირდაპირ თბილის შემოვერთეს გარდაბნის ცხეთის მთელი რიგი ისინი რატომ იმიტომ რომ თბილისში სასაფლაო სამეურნეო მიწა ხო არ იქნება იმის გადაკეთება ხდება უცბად უკვე ის როგორც კი შემოვერთებ თბილისს ის აღარ არის უკვე სასაფლაო სამეურნეო აშენეს და ყიდიან ყველაფერს გამდიდნენ ეს არის რეალობა ხო ესე იგი ამ დროს გარდაბანი ესენი გარდაბანი დიდი გადაწყვეტილება იყო იმ პერიოდში რომ თქვა თი ქართულთა რაღაც განწყობა ყოფილიყო იცით რომ მიუერთეს ზოგიერთი რამ გარდაბანს არ ყოფილიყო ამათ პირიქით გააკეთეს დააცილეს დღეს მეგაპოლის ქმნიან სამწუხაროა რომ თვითონ თბილისში მშენებლობა ახსენეთ ამდენი ესე იგი ყოველგვარი არქიტექტურულ გემონებას მოკლებული მშენებლობები მიდის და ფაქტიურად თბილისმა თავისი ხიბლი და თავისი სახე დაკარგა და თბილისიც მალე კატასტროფის წინაშე აღმოჩნდება სხვადასხვა კუთხით სხვადასხვა კუთხით სასაული რამეებია ჩვენ უდიდესი პრობლემები გვაქვს და აი ამიტომ ვამბობთ რომ საჭირო არის ერთობა დაკავშირება ერთმანეთთან ურთიერთობა ხო არ არის ლაპარაკი იმაზე რომ აი მე დღეს ერთი ის გამოვაქვეყნებდა თქვი რომ ესე იგი ინტელიგენტი ის კი არ არის ვინც ხელისუფლებას იცავს ხალხისგან მე ჩემთვის უდიდესი ავტორიტეტი იყო და როგორც თეატრალი რჩება დღესაც ბატონი რობიკოსტურუა მაგრამ ის რომ შენ იყო ბიძინაევანიშვილის დიდი მხარდამჭერი და ამ დროს ამბობდე მე პოლიტიკაში არ ვერევი და თეატრი აემსი არის ხა სასაცილონი ხო ხვდებით ჩვენ ისევე როგორც გუშინ ესე იგი პრეზიდენტი და ეს პირველი არქივის წარმომადგენლები რო საუბრობდნენ ნახეთ არა პირველი არქივი ეუბნება რომ ჩვენი ტელევიზია არის რაღაც სასწაულად ისმერა ყველაზე დიდი რა იყო რომ პრეზიდენტს წაუკითხა თავისი სიტყვა წაუკითხა რომელიც მარგველაშვილის წინააღმდეგ თქვა და ის არ ახსოვდა და რა სასამართლოს მიწყობოდა იმან უთხრა მე თქვენი სიტყვაო კაცო ესო აი ამიტომ კიდე ერთხელ ვიმეორებ აი ამ ტელევიზიამ გუშინ რანაბიჯიც გადადგა პირველმა არხმა ეს უნდა ყოფილიყო ჩვეულებრივ რეჟიმში უნდა იყოს ეს აი და ეხლა ის კი არა რომ პრეზიდენტი ჩვენ არ ხალხსაც უნდა ეძახდეს საზოგადოებრივი ტელევიზია ბატონ თემური არა საზოგადოებრივი ტელევიზიაში ჩვენ როგორ შევთავაზეთ ეს ჩვენ გუშინ წინ კონდა საუბარი ამაზე ნუ ეს უნდა გაკეთდეს იმიტომ რომ იგივე წეღა რაც ახსენე ჯუმბერ კოპალიანმა მიმართა ყველა ტელევიზია ეს და უთხრა ხალხო მე თვითონ მეცნიერი ვარ რომ მეცნიერთა კონგრესში პროგრამები ნახეო ეს ხალხმა უნდა იცოდეს და ყველა ტელევიზიას მიმართა დაუთმეთ ისო აბსოლუტურად არაფერი აი აგერ ახლა პირველ არხზე 7-8 მეცნიერი მეც ვიყავი როგორც გელათის აკადემიის წარმომადგენელი აი დღევანდელის ბერძენიშვილი და სხვები იყვნენ მოკლედ ისე შო კი ბატონო 3 წელი გავიდა წუთი არ მაგრამ ისინი მივიდნენ ძალისმიერი მეთოდით და იმ წუთში დაუთმეს ადგილი. ხედავთ თქვენ როგორ არის? ამიტომ ჩემ პოზიცია ნახეთ რა არის და ამაზე მინდა კომენტარი გააკეთო და აი დააკვირდით ფორმულა თუ არ არის სწორი. ხელისუფლებებს საქართველოს არ ამარტო ამას წინასაც და ამ ხელისუფლებებს საერთოდ ურჩევნიათ დესტრუქციულთან ომი კონსტრუქციულთან თანამშრომლობას. ეს რა ქვეყანაა კაცო? მეცნიერება არის კონსტრუქციული. ესე იგი კონსტრუქციულს უკეთებ იგნორირებას, კონსტრუქციულთან არ თანამშრომლობ და დესტრუქციულს რომ მოგივარდა, აი გაუღე კარები და რა არის რა უბედურ ძალისმიერი მეთოდები უნდა მიმართო. მეცნიერებთან უტინოები ჩანა ბატონო თემურ და ამაშია საქმე. Ну ალბათ ნუ ეგ არის. აი ხო გავაგზელოთ და მართლაც მე რაღაც მოვიფიქრებ იმას, აი მეორე პუნქტი ხო ნახეთ და თქვენ გაიზიარეთ, ყველაფერი იწება კრიზისის აღიარებით. ეხლა შემდგომი იმის გაანალიზება, შემდგომია იმის გაანალიზება, რომ ქართული სახელმწიფოებრიობის მთელი ისტორიის მანძილზე არაერთხელ ყოფილა ჩვენი ქვეყანა კრიზისში. ფაქტია ისიც, რომ კრიზისების საფუძველი ყოველთვის შიდა დაპირისპირება იყო და კრიზისი მით უფრო ღრმა იყო, რაც უფრო ძიმე იყო დაპირისპირება. ისიც ხაზგასასმელია, რომ საქართველოთი დაინტერესებული გარე ძალები დასაყრდენს ამ დაპირისპირებასა და დაპირისპირებულ ძალებში ხედავდნენ. ისტორიამ ისიც დაადასტურა, რომ კრიზისიდან მხოლოდ მაშინ გამოვდიოდით, როცა დაპირისპირებული მხარეები ახერხებდნენ საერთო გადაწყვეტილების მიღებას. ან თუ მათ ამის ნება არ აღმოაჩნდებოდათ, არენაზე ყოველთვის გამოჩნდებოდნენ სახელმწიფო კაცები, ეს გამოთქმა ილია ჭავჭავაძეს ეკუთვნის, რომლებიც ინიციატივას ხელში იღებდნენ და ეს ხდებოდა საფუძველი იმის, რომ ქვეყანაც გადარჩენილიყო და დაპირისპირებული მხარეებსაც სახე შეენარჩუნებინათ. ჩვენ ერთგული ვართ ამ ტრადიციის და თუ ხელისუფლება და ოპოზიცია საერთო ენას ვერ მოძებნის,
და ვხედავთ რომ ეს გამორიცხულია რომ მოძებნონ ჩვენ ხალხთან ინტელექტუალური სფეროს წარმოადგენთ ეს მეცნიერთა კონგრესის განცხადება და არა ჩემი ანუ ჩვენ მეცნიერთა კონგრესი ხალხთან ინტელექტუალური სფეროს წარმოადგენთ ერთად საქართველოში აკრედიტებული აკრედიტებული დიპლომატიურ წარმოადგენთან კავშირში ვიმოქმედებთ სახელმწიფო ინტერესების სრული დაცვით ამის პროგრამა გვაქვს და ველოდებით შესაბამის დროს მისი გაჟღერებისათვის. კიდევ ერთხელ და გამოკვეთილად ვამბობთ, თუ ოდესმე საჭირო იყო ყოველივე ზემო აღნიშნული, ჩვენ ფიქრობთ, რომ დღესა ამის განსაკუთრებული აუცილებლობა, თუნდაც იმიტომ, რომ 21 საუკუნე სხვა მასშტაბების საუკუნეა ბევრით, ერთის ვთქვათ, ინფორმაციული თვალსაზრისით ტოტალური ტექნიციზმის ხანაში ვცხოვრობთ. ქვეყანა სანიშანსეთო პერიოდი უდგას. Да рит გამოვალთ აქედან დაპირისპირების გაგზელებით და გრევით თუ თანამშრომლობითა და შენებით ეს დამოკიდებულია იმაზე თუ როგორი პასუხისგებლობა აღმოაჩნდებათ როგორც დაპირისპირებულ მხარეებს ასევე ქვეყნის ინტელექტუალურ ელიტას სწორედ ამ უკანასკნელს ეკისრება განსაკუთრებული პასუხისგებლობა რომელთაც ყველა ეტაპზე ქვეყნის პროგრესი რომელთაც ყველა ეტაპზე ქვეყნის პროგრესი არის დაკავშირებული გასული საუკუნის 90-იან წლებში ეროვნული დამოუკიდებლობის აღდგენა სწორედ კულტურის ხელოვნებისა და მეცნიერების წარმომადგენლების ანუ ინტელექტუალებმა შეძლეს ინტელექტუალები იყვნენ დისიდენტებიც რომელთა დამხობა პოლიტიკოსებითა და პოლიტიკით დაინტერესებული ადამიანებით მოხდა გახდა საფუძველი ქვეყანაში რევოლუციის და ეს კი გახდა ქვეყანაში რევოლუციების ქუჩის რადიკალიზაციის და ხელისუფლებაში ქუჩის პოლიტიკოსების მოსვლის ეს ყველაფერი არა თუ უნდა გავიაზროთ არამედ უნდა დავასრულოთ ქვეყნის ჯიჯგნა დაპირისპირებით და მისი საფუძველი უნდა გახდეს ორი მთავარი რამ პირველი ბიბლიური სიბრძნე თავარში ერთობა სადაოში თავისუფლება ყველაფერში სიყვარული მეორე ილიასეული სიბრძნე ბედნიერი მორიგება ერთმანეთის შეუბღალავად და დაუმონებლად გააკეთეთ კომენტარი რას არ ეთანხმებით და აი ხო არის მეცნიერება ბედნიერება რო ყავს ასე მეცნიერება რო ასე დოკუმენტებს შექმნიან ძანეთ ბადნოელი ვეთანხმები რა თქმა უნდა არის შესანიშნავი დოკუმენტი და თქვენ აი აქ ახსენეთ საოცარი სიტყვები ინტელექტუალები იყვნენ დისიდენტებიო. ეხლა მოდი დავსვათ კითხვა ორივე მხარეს, აი ორ დაპირისპირებულ მხარეს შორის. რატომ არ არიან, ან არიან ინტელექტუალები როგორც ერთ მხარეს, ისე მეორე მხარეს? ოლიგარქები არიან. აი ესე დავსვათ კითხვა. როგორც ოპოზიციის, ისე პოზიციის მხრივ. ვის ხედავთ ინტელექტუალებს? მე მაგათი ვერ ვახედავ. არა, არ თუ ვერ ხედავ ინტელექტუალებს. ოლიგარქები არიან, ოლიგარქი ძალიან ბევრი ბატონაშა ინტელექტუალია სოფიოში, ამერიკაში და წარმოიდგინე რუსეთში. პოლიტიკურ ძალად განვიხილავთ, პოლიტიკურ ძალებად განვიხილავთ. ორივე არის ერთი და იგივე ორიენტაციის პოლიტიკური ძალა. პირველი პოზიცია, ანუ ხელისუფლება, რომელმაც კონსტიტუციის 78 მუხლში შეიტანა რომ ევროკავშირისაკენ სვლა და ნატოში შესვლა და ასე შემდეგ იდიოტური ჩანაწერი ამათ მიიღეს ჩვენ ხო არ მიგვიღია ხელისუფლება რომელმაც მიიღო ანტიდისკრიმინაციული კანონი იუვენალური იუსტიციის კანონი და ასე შემდეგ და მეორე დაპირისპირებული მხარეები რომლებიც იმის რა ქვია შარლ მიშელის მასში ხელსაწერენ ეს 15 პარტია LGBT კატასტროფას როგორ გამოდიხარ მე ქუჩაში და ეროვნულზე როგორ ლაპარაკობ სოდომიზმის თანხმობას ამიტომაც ჩვენ არც ერთ პოლიტიკურ მე არ მიმაჩნია ეს ნაცკოცური ხროვა რომ ერთმანეთში რაღაც მორიგებას და იმას იმიტომ რომ ვერ შეძლებენ ახლა ინტელიგენცია საჭირო აი ახლა ხო აი ეგ მინდოდა ის არის შესანიშნავი ხაზგასმა გაქვთ ესე იგი ინტელექტუალ წეგანაც ის თქვით ხო იქ ზუიად გამსახურდია მე რა საიდან მოდიოდნენ რომ ბატონო ყველა ვინც იყო მაშინ იქვე ხაზიკო ძალიან სწორი აქცენტი გააკეთეთ თქვენ ანუ ინტელექტუალები იყვნენ დისიდენტები მე ახლა ამ აკაგი ბაგრაძე ვინ იყო ნიკო ჯავჯავაძე ვინ იყო ოპოზიციაში მე ვერ ხედავ ინტელექტუალებს ახლა დავსვათ კითხვა ინტელექტუალები რატომ არ არიან ან ახლო იკარებენ ინტელექტუალებს. აგერ თქვენ ბძანეთ 2016 წელშიო პირადად, ესე იგი, ბატონმა ჯუბერ კოპალიანმა, მათემატიკოსებმა, ჩვენმა უბრუსმა მეგობარმა ბიძინა ივანიშვილის ოფისს გადასცა ეს წერილი პოლიტიკურ პარტიას. მეორე 2020 წელში გადაეცა ეს წერილები, ხო?
ეს ხო ვიღაცა ქუჩიდან შემთხვევითა რომ ნაფიქრი ხალხის დოქტორი, პროფესორი, აკადემიკოსი ხალხის ნაფიქრი და ნაღვაწია რა. ესე იგი არავითარი ნული რეაქცია, იმიტომ რომ სწორედ იქ არ არიან ინტელექტუალები. რომ ინტელექტუალმა ინტელექტუალის გაქვს, ეხლა დავსვავ კითხვას შემდეგნაირად. ვინ იყვნენ განათლების მინისტრები? მოდი გამსახურდიას პერიოდიდან დღემდე. ვინც განათლების სახელმწიფო პოლიტიკას ედგა სათავეში ქვეყანაში? გამსახურდიას დროს ცნობილი მეცნიერი აკადემიკოსი მწერალი ბატონი ელისბარ ჯაველიძე, ღრმად პატივცემული პიროვნება. შემდეგ მოდის გუჩა კვარაცხელია, შემდეგ მოდის უკვე შევარდნაძის დროს კოტე გაბაშვილი, თამას კვაჭანტირაძე, რომან მიმინოშვილი, ალექსანდრე კარპოზია. ამ ხალხს შევარდნაძის დროს ასე თუ ისე განათლების სისტემასთან შეხება აქვს. არიან მეცნიერები, პუბლიცისტები, მწერლები, პედაგოგები, პროფესორები და ასე შემდეგ. ყველა ავტორიტეტი იყო. ავტორიტეტი. ნახეთ, 2004 წელში მოდის სააკაშვილის ფაშისტური ხროვა და განათლების მინისტრად ინიშნება სანტექნიკე ალექსანდრე ლომაია, რომელიც ლომაიაც მისი ნამდვილი გვარი არ არის. მის არც ქართველი არ არის თავისი ეროვნებით. შემდეგ მაიამ მიმინოშვილი და ექვს მინისტრს იცვლის სააკაშვილის ეპოქა. მაიამ მიმინოშვილი, გია ლოდია, ნიკა გვარამია. აი წარმოიდგინეთ, ნიკა გვარამია ახლა დაკავებული ვიყავთ. დიმიტრი შაშკინი, ხატია დეკანოიცე. ციხიდან მოიყვანეს შაშკინი. ხედავთ? ესე იგი, ალექსანდრე ლომაია, მაია მიმინოშვილი, გია ნოდია, ნიკა გვარამია, დიმიტრი შაშკინი, ხატია დეკანოიცე. აი განათლების მინისტრები, რომლებიც განათლების სახელმწიფო პოლიტიკას ქმნიან სააკაშვილის ფაშისტური რეჟიმის უბებში და აი ამ მომავალი თაობის ტვინების გამორეცხვაზე მუშაობენ. ავიწყებენ მომავალ თაობას, მისი გორისანი არიან. მოდის ქართული ოცნება 2012 წელს დიდი იმედებით შეხვდა ქართული მოსახლეობა, მოიყვანეთ, დიდი რეპრესიები გადავიტანეთ მათ მოყვანაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვინ არიან მინისტრები? გიორგი მარგველაშვილი, მერე პრეზიდენტად რო ყავთ, გიორგი მარგველაშვილის პროტეჟე თამთასისა თამარ სანიკიძე, მერე ალექსანდრე ჯეჯელავაი კომბლეს როემება და იაკობ გოგბაშვილის, მერე მიხეილ ბატიაშვილი, მერე მიხეილ ჩხენკელი სოროსის ორგანიზაციის პასუხისგებელი მდივანი ევროპის და ბოლოს გიორგი ამილახვარი, ხო? აი ესენი ქმნიან ქვეყანაში განათლების სახელმწიფო პოლიტიკას. ცუდად გავხდით ეს გვარები ყველა. აი ესენი ქმნიან განათლების სახელმწიფო პოლიტიკას, ბატონო თემურ. აი ამ ხალხს უნდა მიასხა ის წიწაკის სპრეი თვალებში. დაწყებული ლომაიადან, შაშკინებს, დეკანოიძეებს, ნიკა გვარამიებს, ბატიაშვილებს, ჯეჯელავებს. იმ ახალგაზრდობას კი არა. ის ახალგაზრდობა, რომელიც იქდგა რუსთაველზე, იურიდიულად მართალია. ნახეთ, 78 მუხლში გიწერია, რომ მე ევროკავშირისკენ მივდივარ და ნატოში უნდა შევძრე. შე იდიოტო, ვინ შეიტანე ეს ჩანაწერი? საქართველო არის მარადეული ღირებულება, სად წერ? ქვეყნის უმაღლეს კანონში წერ ამას, რომ მე ნატო რო დაიშალოს და ევროკავშირი აგერ იშლება, შენ სად ჯანდაბაში მიძვრებია რა? აი ამ უბედურებაშია ქვეყანა. და ნახეთ, ერთი და იგივე პოლიტიკური ძალა რომ ამბობ მე, როგორც მაპატიეთ, ორი ბოზი ჩხუბობს რაღაც. აი ესე ჩხუბობს ეს ორი პოლიტიკური ძალა. ამიტომაც მე ვერ გავითვალისწინებ ეხლა, რომ იცით რა, ჩვენ მივმართოთ ანამას და რაღაც არა, პირიქით. არა, მაგის რო არა. ჩვენ უნდა ინტელიგენციის კონცენტრაცია მოახდინოთ მოაზროვნე ხალხსა, როგორც შეძლეთ ის მეცნიერთა კონგრესს ჩაუდეგეთ სათავეში, იქ გელათის აკადემიის ტრადიციები მოიტანეთ აქ. ეს არის ძვირფასი, აი ეს არის მისაღები ჩვენი საზოგადოებისთვის და არა ის, რომ მე ხლა ჭიჭევაშაძეს ველაპარაკო, ან ხატია დეკანოიძეს ველაპარაკო. რაზეა ლაპარაკი? ამა დაანგრიეს ქვეყანა. ანიკით იმ პრემიერს ველაპარაკო, რომელიც ნამახვან ხეზე თანხმობას აცხადებს, რომ აშენდესო და რაჭველი ახსენდი და რაჭის დაანგრევაზე აწერ ფაქტიურად ხელს, ხო? შოვის ტრაგედიის მერე. ეს არ ამარტო რაჭის, ქუთაისის მთელი დასავლეთ საქართველოს შეიძლება დიდი ელექტროსადგურები ნახა, მიმა რა ქვია, იაპონიამაც და იმის მაგალითებმა, რომ მილიონობით კუბომეტრ წყალს ინახავს.
აკავებს და ამისი გარღვევა და წამოსვლა არის უდიდესი კატასტროფა მთელი რეგიონისთვის, შეიძლება მთელი დასავლეთ საქართველოს წყლით დაიფაროს. აი ამაზეა ლაპარაკი ბატონებო. უდიდესი საშიშროების მატარებელია ენგურჰესი, მაგრამ ენგურჰესის ამშენებლებმა დიდმა ინჟინერებმა შეძლეს ამის გაკეთება. და შენ აქ ვიღაცა კერძო ფირმები რო შემოყავს თურქული ფირმა და ამ ფირ ის ესე არა იმ ენგურჰესმა შეცვალა სამეგრელო რა თქმა უნდა ეს უკვე მთელი ეკოსისტემა ჰავა შეცვალა შავი ზღვის ამაზე სპეციალურად დისერტაციებია დაცული ანალიზ ხელსაწყო ბატონი კრუაშვილის ბატონი ზაურ კრუაშვილი ჩემი ხელმძღვანელი და ბატონი გოჩაჩოგოვაძე სწავლობდნენ ამ საკითხებს შავი ზღვის სანაპიროს გამაგრება რატო იყო აუცილებელი ენგურჰესის მშენებლობის მერე აი ეს პროცესები შემთხვევით კი არ არის კაცო ეს ეკოსისტემას ემუქრება განადგურებით ანუ ხალხს ემუქრება განადგურებით და ამიტომაც აი მე ჩამოთვალე მინისტრები ბატონო თემურ აი ესენი ქმნიან განათლების სახელმწიფო პოლიტიკას და ის მომავალი თაობა რომელიც იქ დგას მათ არ ასწავლიან არც ქვეყნის ისტორიას, არც ქვეყნის წარსულს, არც იმ კლასიკას თქვენ რომ ძალიან გიყვართ, ხშირად რომ წარმოაჩენთ ხოლმე გულს მომეფინება ხან ისეთ ლექს გადმოდებთ იქ, აკაგწერეთელი იქნება თუ ვაჟაბშავილა თუ დიდი ილია, რომ ეს უნდა იცოდეს მომავალმა თაობამ. ჩვენის პერიფრაზები რუსთაველის იქნებოდა, გურამიშვილის იქნებოდა თუ ნიკოლოზ ბარათაშვილის ზეპირად ვიცოდეთ. რა თქმა უნდა. გამოდიან განათლების მინისტრის მურღულები და არა რა საჭიროა საზეპიროები, რა საჭიროა რუსთაველი, რა საჭიროა ალექსანდრე ყაზბეგი, რა საჭიროა ილია ჭავჭავაძე, რა საჭიროა დავით გურამიშვილი და რა მომავალი თაობა გაიზრდება ბატონებო და მომავალ თაობას ეუბნები რომ იცი რა LGBT პროპაგანდა კარგია, სოდამიზმი კარგია ბატონებო. აი აქედან გამომდინარე მომავალ თაობას უხშობ შენ წინსვლას ერთ უხშობ განათლების მიღების შესაძლებლობას ანუ ერის სასოცოცხლე სასიცოცხლო ვენებს უჭრი შენ და აი ამას ღებულობთ რომ ხალხმა არ იცის საით უნდა წავიდეს ევროპისკენ კი არ უნდა წახვიდეს ჩვენ ვართ ქრისტიანი ერი ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა წმინდა ნინოს ჯვარი შემთხვევით არ შემოსულა ვაზის ჯვარი ეს დიდი მისტერია ჩვენ ვართ უდიდესი წარსულის მქონერი რომელსაც დამწერლობა ჯერ კიდე 3800 წლის წინ ქონდა იქით აგერ ანამესი ყავდა გადაცემაში იქით შუმერებზე ადრე ჩვენი ცივილიზაცია არსებობდა ქართული ცივილიზაცია და 1943-45 წლებში სტალინის ბრძანებით იოსებ სტალინის ბრძანებით ისწავლებოდა საქართველოს ისტორია უხსოვარი დროიდან მე-19 საუკუნემდე სადაც იყო ფაქტ ჩაწერილი პირდაპირ პირველივე პარაგრაფში პირველივე თავში რომ ქართველი ერი იბერიულ კავკასიური მოდგმა განსახლებული იყო საბერძნეთის ტერიტორიაზე სანამ პელასგები მოვიდოდნენ, იტალიის ტერიტორიაზე სანამ ეტრუსკები მოვიდოდნენ, აპენინის ნახევარკუნძულზე და იქ ეხლა დარჩენილი ბასკები არიან და ის და ისეთივე სიმღერა აქვს ხათაშორის ბასკებს როგორც ჩვენ მუმლი მუხასაო და მათთვის იქაც ანდრია პირველწოდებულმა შეიტანა ხათაშორის ქრისტიანობა როგორც ჩვენთან აი აქეთ უნდა გავერთიანდეთ ქართველობა ქრისტეში ნახეთ რა მოხდა სკოლაში ამ სულ გაყიდულმა სააკაშვილმა აბსოლუტურად აკრძალა რელიგიის სწავლება. რელიგიის სწავლება კი არა, ღვთისმშობლის, ჩვენ გვახსოვს წალკაში თუ რომელიღაც რაიონში ღვთისმშობლის სურათი ჰქონდა მასწავლებელს გაკრული და სკოლიდან გააგდეს ისა. და არ შეიძლება სამღვდელოების შესვლა, სამღვდელობას აუკრძალეთ სკოლაში შესვლა და ნახეთ რამდენი მკვლელობა, რამდენი ძალადობა ხდება სკოლაში და ამ ფილმების ყურების და იმის მეტი რა სისწავლება იქ და იმის მაგივრად რომ ჩვენ რელიგიის ისტორია ვასწავლობთ, საქართველოს ეკლესიის ისტორია, რომელიც იგივე ჩვენი სამშობლოს ისტორია, ჩვენ აუკრძალეთ სამღვდელობა სკოლაში მისვლა. ჩვენ დასაცინი გაუხადეთ მომავალ თაობას ეკლესია. და აი ეს ჩვენ მე და თქვენზე კი არ ვამბობ. აი ეს მინისტრები, რომელიც ხმარდნენ განათლების სახელმწიფო პოლიტიკას. აი ეს ხალხი არის ყურებით დასაკიდი და ფეხებით და ერთი ადგილით დასაკიდი. ვინც ჩამოთვალე? ვინ ჩამოთვალე ეს რომაია, მიმინოშვილი, ნოდია, ნიკა გვარამია, დიმიტრი ჩაშკინი, ხატია დეკანოიძე, გიორგი მარგველაშვილი, თამარ სანიკიძე, ჯეჯელავა, მიხეილ ბატიაშვილი, მიხეილ ჩხენკელი, გიორგი ამილახვარი. ეს ხალხია დასახურეთი მართლა და მართლა გასასახლებელი საქართველოსთან. ესენი არიან, რომლებიც
იმ სოროსული ძალების, იმ სატანისტური ძალების დავალებას ასრულებდნენ და საქართველოსი ეროვნული განათლება მოსპეს. საქართველოსი, სადაც იყო მართლაც უდიდესი მეცნიერული განათლების პოტენციალი. მე ჩეხოსლოვაკიაში მივიღე მაგალითად სამეცნიერო საწარმო პრაქტიკა, ჯერ კიდევ მეოთხე კურსის სტუდენტ ვარ, გასვლა შეიძლებოდა საბჭოთა კავშირიდან მაშინ 75 თუ 76 წელია და ჩვენი მეცნიერები, ჩვენი სტუდენტები ერთ-ერთი პირველები ვიყავით ევროპის არცერთ უნივერსიტეტის და არცერთ სასწავლებლის იმას არ ჩამორჩებოდით. ჩვენი გამოგონებებით, ჩვენი მიგნებებით, ჩვენი აღმოჩენებით. დღეს რა ხდება? დღეს რა ხდება? საქართველოს იმაში რა ქვია, საქართველოს ისტორიის ინსტიტუტი, რომელიც მელიქიშვილზე მდებარეობს და გააყიდეს ეს შენობა და სადღაც უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსის კაჩიგარიაში მიუჩინეს ადგილი. ორგანიზაცია, რომელიც 200 კაცგან შედგებოდა, დიდი მეცნიერები, მთელი კოჰორტა 22 კაცზე დაიყვანეს. 22 კაცი და შეიძლება 250 ლარად საქართველოს ისტორიის სპეციალისტი ამუშავო და დაბლა ისინი კონდეს, რა ქვია, კარდონები გაფენილები? აი ამაზეა ლაპარაკი, ბატონებო. მაშინ როდესაც აგერ მე არ ვიცი ამეთერში თუ რომელიღაც ტელევიზიის ეთერში ვახსენე, ალიევმა შექმნა ყურანის შემსწავლელი ინსტიტუტი და აზერბაიჯანის ისტორიის შემსწავლელი ინსტიტუტი და სავალდებულო გახადა და მისი დირექტორი პრემიერსაც არ ემორჩილება მარტო პრეზიდენტს. ის თავის ქვეყნის პატრიოტი და ჩვენ უგდებენ ხურს ეხლა ამ მეცნიერთა იმას ამ ისეთი კარგი რამე ქვით თქვენ ალიევმა აკაც კი სადაც აზერბაიჯანელები კომპაქტურად სწავლობენ იმ სკოლებს მიხედა, მიწები უყიდა, იქ პატარა მინი ქარხნები და ისინი გაუკეთა მუშაობა სასწავლიან, მიაქვს ეს ჯანსაღი პროდუქტები თავისთან სასწავლი. ეხლა თქვენ რას ჩამოთვალეთ ეხლა მინისტრები და ისინი, აი როგორ რა არის თელი ტრაგედია ჩვენი ბატონო ვაჟა, ნახეთ, აი ეხლა მე ბევრი ვინმეს რო ველაპარაკები, ვინც ამ ხელისუფლების მხარდამჭერია, აი ამ ისინი ამბობენ რომ ამ ახალგაზრდებსო ამათი მოყვანა უნდა, თუ მეუბნები რა შეურაცხყოფას აყენებ და იმით თქვენ ჩამოთვალეთ ეხლა რა შვაშია. მე ვთქარი სააკაშვილის იქ არც სააკაშვილზე ლაპარაკობენ, არც არავის არ ლაპარაკობენ, ლაპარაკობენ იმაზე რომ საქართველო და ქართველი ხალხი და საქართველოს განწყობა. მართლა მინდა რომ ერთი შედით ამ ხალხში რა, ჩვენი მეფეები გადაცმულები შედიოდნენ, ხო გახსოვთ არა როგორ იყო, რომ ხალხის განწყობა გაეკუთვნა? შედით და ნახავთ როგორი ვიღაცა შეგზავნილი იქნება, ორი აზრი არა, ამ ყველა ხელისუფლება აკეთებდა ამას და ძველიც და ახალიც და ის რა შვაშია იმაზე რომ აკეთებთ ორიენტაციას? ექიმის ის მოვისმინე დღეს, აგერ გაუცებული ვარ, ტრავმატოლოგი ერთი ძალიან კარგი პიროვნება, იმან აღწერა რა გაუკეთეს იმას და როგორ მოეცდნენ, როგორ შეიძლება ამის დაშვება ქვეყანაში რა. ამიტომ ჩვენ აი მართლაც ის დრო დადგა ბატონო ვაჟა და ეს დოკუმენტი და რა ვიცი, თქვენთან ყველასთან ეს ურთიერთობა ინტელიგენციასთან, ჩვენ ყველას ვეუბნებით რომ ჩვენ ხვა წინა დოკუმენტები რო წარმოადგენთ, იქ ითქვა რომ ჩვენი ამოცანა არ არის ოცნების წინააღმდეგ ბრძოლა, ჩვენი ამოცანა არ არის ნაციონალური მოძრაობის და მათი დამსხვრევების წინააღმდეგ ბრძოლა, ჩვენი ამოცანა არის ბრძოლა საქართველოსთვის და ვისაც კი შეიძლება გადასარჩენო, საქართველოს გადასარჩენო და საქართველოსთვის რა. ეს არის განახლებული ეროვნული მოძრაობა, რომელშიც აბსოლუტურად იმ პარტია როგორც გვიწერია, როგორ კარგად იყო რა წელში რო ჩამოუყალიბეთ, ხო 16 წელში 20 წელში ყველა ხელისუფლებაში იყვნენ კარგი ადამიანები. რა არიყვნენ? არის ცნობ თქვენ ძალიან ბევრი ინმეს და გამსახურდიას ხელისუფლებაში უამრავი ეროვნული და როგორი ხალხი იყვნენ. შიმშილში ცხოვრობენ ბატონო ვაჟა, შიმშილში იმპერიულ პარლამენტის წევრები ამ უნამუსოებმა დაინიშნეს 16-17000 ლარი და იმათ ამადლიან და ხალხს ამადლიან 304 ლარ პენსიას და მე რო გაცო თქვენ ქორიძე რომ თემურ ქორიძე როგორ დაიცვალა მისმა ძმამ დამირეკა, მივედი სახში რა ვნახე, წიგნის მეტი არაფერი, ერთ ოთახიანში ცხოვრობდა, ესე იგი დაში კაცო რომ გააგვიერდე ცრამლები წამომივიდა რო ვნახე ესენი ყველაფერი, ესენი ინტელექტით სავსე და აგერ საფრანგეთში თუ მილიონერი ხარ არჩევნებში ვერ იღებ მონაწილეობას და აქ თუ მილიონერი არა ხარ არჩევნებში არ გიშვებენ, ისა პარლამენტში არ გიშვებენ, გინა ხავს ამნაირი რა. ეხლა პირველი ნაწილი მე ძალიან ძლიერად მიდის ეს ჩვენი ისა და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, ჩვენ ალბათ რაღაც ნაწილში გავწყვიტავთ რომ კიდევ ერთხელ თქვენთან ბატონო რეკლესთან და იმით გავაგზავნებთ, მაგრამ აი ნახეთ, აი რა ჩამოუთვალეთ ბიბლიური სიბზნე ხო, თავარ შერდობა სათავეში თავისუფლება ყველაფერი სიყვარული, მეორე ილიასა ილიასეული სიბზნე ბედნიერი მორიგება ერთმანეთის შეუბღალავა და დაუმონებლად, ანუ ამ პრინციპებზე, ბიბლიურ და ილიასეულ პრინციპებზე უნდა გავერთიანდეთ, ხო? სწორედ ამიტომ უწოდეთ მეცნიერთა კონგრესი ამ პერიოდს სანიშან სვეტოს.
მეტი ჩვენი მოსაზრებები ორ ნაწილად იყოფა. პირველი, რაც დღეს არის და სასწრაფოდ გადასაწყვეტი, მეორე, რაც ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინის მიღებასთან და ეროვნული თანხმობის ხელისუფლების შექმნის რეალიზებასთან არის დაკავშირებული. ისევ მოკლე ანალიზი. დღეს არაფერი ისე არ ჭირდება საქართველოს ეგერც ერთობა. ქვეყნის გაერთიანების გზა ეროვნული თანხმობის გზაჯვარედინზე გადის. ყოველი დიდი პოლიტიკური მოვლენა პირველ რიგში ამ სასიცოცხლო ამოცანის განხორციელებას უნდა ემსახურებოდეს. სინამდვილეში კი საქართველოს დამოუკიდებლობის დღიდან ყველა ჩატარებული არჩევნები წლევანდელი 26 ოქტომბრის არჩევნების ჩართვით არათუ აერთიანებს, არამედ ანგრევს ეროვნული ერთობის იდეას, როგორი საერთაშორისო რეიტინგის უკანაც არ უნდა დაიმალოს მართველი პარტია ის ფაქტი, რომ 12 წლიანი მართველობის თავზე ქართველი ხალხი ორ თანაბარ ანტაგონისტურ ჯგუფად დახო, ამაზე უარესი რა შეიძლება იყოს. სრული დარწმუნებით უნდა ვთქვათ, უმძიმესი რამ, არჩევნების ასეთი შედეგები არ უნდა აძლევდეს ქართულ ოცნებას ხელისუფლებაში დარჩენის, ოპოზიციას კი ხელისუფლებაში მისვლის მორალურ უფლებას, თუნდაც იმის გამო, რომ სიძულვილში პოლიტიკური უკულტურობის ჭაობში ჩაფლული პოლიტიკური ძალები ერთმანეთის პოლიტიკური განადგურების ექსტაში არიან. ორივე ძალა, რომელიც დეკლარირებს გზას ცივილიზებული სახელმწიფოსკენ, მშვიდობისაკენ, ხალხს უფრო მეტი კონფრონტაციისა და სამოქალაქო დაპირისპირებისაკენ მოუწოდებენ და გაჩებიან. დღეს ყველა ჭეშმარიტი პატრიოტის ამოცანა ქვეყანას ახალი უბედურება აცილოს. მეცნიერთა კონგრესი მოუწოდებს ყველა პოლიტიკურ ძალას კეთილ გონიერებისკენ, მოუწოდებს საქართველოს ინტერესები დააყენოს პირად პოლიტიკურ ამბიციებზე ზემოთ. როგორც ძიმეც არ უნდა იყოს საკუთარი თავი დავარწმუნოთ იმაში, რომ არჩევნების შედეგების აღიარება თუ არ აღიარება საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან ეს დაცინვაა და არა მხარდაჭერა. და როცა ამაში დავწუნდებით, შევეცადოთ არამარტო ჩვენთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის პოლიტიკური კრიზისებიდან გამოსვლის პოლიტიკური ინოვაციების გზა ავირჩიოთ. ამ გზის გამკლევი პირველ რიგში ქართული ოცნება უნდა გახდეს. პირველ რიგში უარი უნდა თქვას ყოველგვარ შუამდგომლობაზე. ქართველებმა ერთმანეთთან თვითონ უნდა მოვილაპარაკოთ. ქუჩიდან პოლიტიკური ბრძოლის პარლამენტში გადატანა არ ნიშნავს არჩევნების შედეგების შესწავლის შეჩერებას. პირიქით, ჩვენ ვთვლით, რომ ამ საკითხებში საერთაშორისო აუდიტი უნდა ჩაერთოს. მეტიც, ჩვენ იმასაც კი ვთვლით პერსპექტივაში, რომ მომდევნო არჩევნების ჩატარება გაეროს ჩართულობით მოხდეს. პოლიტიკური პასუხისმგებლობა სჭირდება სწორედ ამ თეზის გაზიარებას, როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის მიერ, მაგრამ მათ უნდა გაითვალისწინონ, რომ ამ ქვეყანაში მარტო ისინი არ არიან. ამ პროცესში უნდა ჩაერთოს საზოგადოება, ხალხი, ინტელიგენცია, ინტელექტუალური ელიტა, როგორც ქვეყანაში, ისევე ქვეყნის გარეთ მცხოვრებნი. აი, თქვენ დააკვირდით პარტიები, პირ რომ ესენი არიან, გამოდის პრეზიდენტი და ამბობს, რომ ეროვნულ თანხმობას მივაქციეთ. ვისთან მიაქციე? იმოთხ პარტიასთან. გინდა ხალხამდე რამ, ესე იგი, აი ასე დაცინვა შეიძლება იყოს. გამოდის, ესე იგი, ხელისუფლება და ამბობს აპირისპირო რამეს. ეხლა ჩვენ პირველი ნაწილი, ვიდრე კონკრეტულ პუნქტებზე დღეს ალბათ ნენად კარგად წავიდეს საუბარი, შემდგომში კიდე მინდა თქვენ და ერეკლეს მონაწილეობით შევდგეს, რომ ეს 10-12 პუნქტია, გავიაროთ, ვიკამათოთ, ვნახოთ ყველაფერი, რომ ჩვენ ეს გავაკეთოთ სამშაბათს, რომ ოთხშაბათს უკვე შესაძლებელი გახდეს ყველა ამ დოკუმენტის ერთად განხილვა. ესე იგი, ახლა დარბაზს ვეძებთ, ესე იგი, ჯერ ერთი ყველა უარს გვეუბნება დარბაზზე და ამასო თავი დავანებოთ, თუ ადრე 100 ლარი ღირდა, ეხლა 1000 ლარს გვეუბნებიან, რომ შეგიშვან დარბაზში. აი, ყველა თავისთვის უყურებს ამას, მაგრამ ჩვენ არავის არაფერს არ ვეხვეწებით. ჩვენ შევძლებთ იმას, რომ კაპიკი კაპიკზე დავდოთ და სადმე შევიკრიბებით, და ესე იგი 100-150 მეცნიერი მაინც, თუ დიდი დარბაზი იქნება მეტი, რომ ჩვენ აკადემიურად, როგორც მეცნიერებს ეკადრებათ, როგორც აი ვთქვათ მიღებულია ასეთი იმით, აი იქ ვიმსჯელოთ აი ამ საკითხს. აი თქვენ ახლა თქვენი ბოლო კომენტარი და ამით ჩვენ რეალურად ესე იგი ძალიან მომეწონა ეს აი უცხოეთის იმაზე ამ არჩევნებთან დაკავშირებით ეს დაცინვა და რამ ხარდაჭერა. იმიტომ რომ და მე არა ვარ მომხრე აქ გაერო ახსენეთ, რომ აი იქნება მომავალი არჩევნები გაეროს იმით ჩატარდესო. გაერო არ არის ორგანიზაცია, მე თვითონ დღეს იმანაც თავის ეს მოჭამა რო იყვიან, რომ ესე იგი ჩვენ როგორც კოლონიურ ქვეყანას ზემდგომად ჩაგვიტაროს. არა,
ეს სამარცხინოთ მიმაჩნია, რომ რუსთაველის ქვეყანაში გაეროგვი კონტროლებდეს არჩევნებს. ჩვენ თვითონვე უნდა შევძლოთ არჩევნების ნორმალურად ჩატარება. მაგრამ ერთი მთავარი მიზეზი, აი წეღან ბრძანე და მე თვითონ სიტყვა გაგეცათ, ნახეთ, არჩევნებში რამ გამოიწვია ამ ორი ლიბერალური ძალის მოსვლა? ერთი მხარეც ეს 4 პარტია თუ 5 თუ აქეთ ამ მხარეც ეს ლიბერალური. ერთხელ უნდა გეთქვა, მინ გამათოს სამა. დასავლეთის ღირებულებს აღიარებენ, არც ეს ქრისტიანობა და ეკლესია გული არ ახატია. ანუ ეროვნული ძალები, ინტელექტუალური ძალები, კონსერვატიულად, პატრიოტულად მოაზროვნე ძალები გაწია გვერდზე ორივე, როგორც შუა უნდა გაიკრიფოს, ეს იყო ეს უბედურება. წინა ეთერში დიახ, შუა უნდა გაიკრიფოსო, ამაზე დანაშაული იყო. თქვილით ამბობდი, დანაშაული გადაცემა და მთელი ისაგებ მიძღვნილი. აი ეს არის დანაშაულიცით. ის რომ მეცნიერთა კონგრესმა წარადგინა საპარლამენტო სია 25000 კაცის ხელმოწერით და სკრუპულოზული გამოკვლევა დაიწყეს, თვითონ არ იყო საკმარისი და არ მიაღებინა მონაწილეობა და ასე შემდეგ. მე აღარ მინდა სხვები ჩამოთვალო. აი ეს არის დანაშაულება. რა თქმა უნდა. ის რომ თქვენნაირ პიროვნებას ბატონ ჯუმბერკო პალიანის ნაირ პიროვნებას ასე არ დაბიდგა ჩვენ ერთი პარტია დაბიდგა გვერდით თქვენ წარმოიდგინეთ. დიახ, ასეთ პიროვნებებს არ აღებინებ მონაწილეობას და გახსოვთ რითი დაიწყე მე ერთ-ერთი გადაცემა თქვენთან რომ საქართველოში ცნობილის გამოთქმა იმის რა ქვია გრიგოლ ხანძთელის მრავალნი არიან ჩინებულ, მაგრამ ცირედ მირჩეულ. აი ეს ხალხი თუნდაც 150 კაცი გეთერხმები, გეთერხმები. არ ირჩეული საქართველოსი. ამიტომაც ჩვენ უნდა მივმართოთ ქართულ საზოგადოებას, ინტელექტუალურ საზოგადოებას, რომელიც ჯერ კიდე არსებობს. კი, კი, კი. აი ამ მიუხედავად ამ მინისტრების ხელში ჩვენ არსებობს. ეგ არის მთავარი. მაინც არსებობს იმ კომუნისტური წყობილების პერიოდში გაცილებით დიდი პატრიოტიზმი იყო. აგერ აღმასკომის თავმჯდომარე ბრძანდებოდით და გამსახურდია ზუიად ბატონმა, ზუიად გამსახურდია, შეგაკოთ და ნამახვან ხეს იცავდით მაშინ ბატონო. ეს არის 4 გადაარჩინეთ. ახლამდე გადაარჩინეთ. 99 წელს. ეხლა აგერ ხო? ეხლა აგერ ეროვნული სახელმწიფოები დააშენეთ. არ რი განსხვავება? ეხლა მუნდათ რომ ჩინელებს მიცეთ. ხო, თუ ჩინელებს რა მნიშვნელობა? ჩინეთიზაცია მიდის ამ ქვეყანაში, რა მნიშვნელობა აქვს? რა მნიშვნელობა? ამ ტრანს კონტინენტალური ტრანსმაგისტრალური პროექტები გადაჯეგავს საქართველოს. აქ კიდე მეორე კუთხით უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ ჩვენი დემოგრაფიული სიტუაცია 3 მილიონი ქართველი აღარ არის დარჩენილი და ეს ბინები რო შენდება თბილისში, ვისთვის შენდება? ამ მიწებს რო ყიდიან და თბილისის გარშემო უკვე ქართველი აღარ არის არც ერთი მიწაწყალი, ვისთვის ხდება ეს ყველაფერი? ბოლოს აღმოჩნდება რომ აგერ ეს ეროვნულ ტელევიზიას არა გასაკანი რომ და იმას 100 კაციან თუ 200 კაციანი დარბაზი დაიჭიროს. სამაგეროდ ვიღაცა არ მინდა ეხლა სხვა ეროვნებები დავასახელო, შეიძლება ის 5000 კაციანი ის აავსუნა რა, იმიტომ რომ ფული აქვს. აი ამაშია საქმე და ჩვენ საზოგადოება უნდა გამოფხიზლდეს, ქართული საზოგადოება. ეს არის ეგ არის ძალიან ძვირფასი დოკუმენტი. მე ვფიქრობ რომ ეს არის დიდი ნაფიქრი, დიდი ნაღვაწი ქართველი ერისთვის და არც ერთ პოლიტიკურ პარტიას, არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ მიუმართია ასე და ეს ნაღვაწი ნაფიქრი ბძენ ადამიანთა ისა რა. მე დღესვე უნდა შეგითანხმოთ ბატონ ვაჟე რომ თქვენი და ბატონი ერეკლე სადგან პირველ ნაწილში იყო, მეორეში თქვენ დიდი მადლობა მინდა გითხრათ. ერთ დავამატეთ ბატონო. ნახეთ გიორგი მე-6-ე ქართლის ცხოვრების შესაქმნელად ბერი ეგნატაშვილი და სწავლულ კაცთა კომისია შექმნა. ნახეთ სწავლულ კაცს, ანუ ძალიან კარგად იცოდა ბაგრატიონმა მეფემ რომ სწორედ სწავლულ კაცთა კომისიას თავის ქვეყნის ისტორია და ინტელექტუალურ ძალას მიანდო. მეცნიერებს დაეყნო როდის? მეცნიერებს დაეყნო როდის? კაცო გიორგი მე გიორგი მე-6-ე სამართალი ცით ცნობილია და მის ყველა აი ეს გამახსენა ახლა თქვენმა ამ დიდმა ძალიან კარგი ხალხი. რა ვიცი ეს პარალელი გავაკეთე. ძალიან დიდი.
ქართულმა საზოგადოებამ დაინახოს. მე მინდა საზოგადოებას მოგმართოთ, ხო არის ბედნიერება, რომ ასეთი ხალხი გვყავს, ხო არის ბედნიერება, რომ ასე აზროვნებენ ადამიანები, ხომ არის ბედნიერება, რომ აი ესეთ სიყვარულია და კიდე ერთხელ ვიმეორებ, კაცი დადის დარბის და საკუთარი როგორც იტყვიან აი ენერგიის და ხარჯის და ყველაფრის ბაზაზე იბძვის, რომ ქართული მუწები დაიბრუნოს და ასე შემდგომ. ეს არის ასეთი ადამიანების არსებობა არის სწორედ ნებისმიერისთვის დიდი სტიმული, რომ ყველანი წავიდეთ ქართული გზით. აი ახლა აგერ რითაც ვამთავრებთ ბატონოვაჟა და ერთწუთიანი კომენტარი გააკეთეთ. აი მე ხო გითხარით 2020 წელში, როდესაც წერილი გაიგზავნა ბატონ ბიძინა ავანიშვილთან, ან ახეთ რა წერია. ბატონო ბიძინა, აი გთხოვთ, რასაც ახლა ვწერთ აქ, განსაკუთრებულად მიაქციოთ ყურადღება. დღეს არ არსებობს პოლიტიკური ძალა ქვეყანაში, რომელსაც კონსტიტუციური უმრავლესობის გამარჯვების შემთხვევაშიც კი შეეძლება სისტემური ცვლილებების განხორციელება. რადგან სამკვდრო სასიცოცხლო პოლიტიკური დაპირისპირებასთან ერთად პოლიტიკურ პარტიათა უმრავლესობა შიდა და გარე ვალდებულებებითაა დატვირთული. ასეთ პირობებში და არსებული სისტემით ჩატარებული არჩევნების შედეგებით ძალიან დიდი ალბათობით მივალთ ქუჩის აქციებამდე ან დიქტატურისკენ მიმოვალ საშიშ მშვიდობამდე, საშიშ მშვიდობამდე, მშვიდობამდე, ესე იგი მშვიდობამდე, რაც ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის გამორჩევის შემთხვევაში უმოკლეს დროშია მოსალოდნელი. რა არის ეგ არასწორი რა წერია? 2020 წელში მივწერეთ ეს 4 წელი, 2020-დან 24 წელი დაიკარგა ქუჩა, ბრძოლა ერთმანეთის წინააღმდე, არაფერი და თქვენ წარმოვიდგინეთ, რომ აი ახლა და აი ამის შემდგომ თქვენი ისა რომ აი ლიბერალურ იმაზე რომ ამბობთ, ბატონო ვაჟა, ამის იმ საუბრობდით ჩვენ და კონსტიტუციაში ჩაწერა 2005 წელში სააკაშვილის ხელისუფლებამ, რომ განათლების მთავარი კონსტიტუციაში კი არა, კანონში განათლების შესახებ შობილი ამოღებულია, დედა არწერია, мама არწერია, ასეთ რამეები, ნუ ეს ერთი. მეორე, ჩაწერა რომ განათლების ამოცანა ახალგაზრდა მოსწავლე ახალგაზრდობის აღზრდა ლიბერალურ ღირებულებებზე. ეს არის დანაშაული. არა, ეროვნულ ღირებულებებზე. არა, ლიბერალურ. ლიბერალურ ღირებულებებზე ახალგაზრდობის აღზრდა 2005 წელი. მოვიდა ეს ხელისუფლება მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტმა ბატონმა გიორგი კვესიტაძემ. ბატონი მარგველაშვილი აქტიურობდა ამ იმაში და ნუ ძალიან ხშირი კონტაქტები ჰქონდა და შეუტანეს და მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტმა მიწერა პარლამენტს, ბიძინა ავანიშვილის პარლამენტს. არ შეიძლება ესო. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი როწერია აქ, იმიტომ რომ ყველაფერს რო თავი დამარებოთ, ლიბერალურს გარდა სოფლიოში სხვა მიმდინარეობებიც არის და ხომ არ შეიძლება რომ ვთქვა კონსერვატორულია რაღაცა, რაღაც ათასნაირი რამე ეცერა ამ წერილში და ბატონი გიორგი კვესიტაძის წერილი განიხილა პარლამენტმა, არ მოიღო ლიბერალური ღირებულება და დატოვა ძალაში. თქვენ წარმოგიდგენია? იმიტომ ვამბობ. აი ახლა ბოლო სიტყვა, იმიტომ ვამბობ, რომ ეს ორივე ძალა არის ნაცხოცური ლიბერალური ძალა, დღეს მარხვა, საშობაო მარხვა. აი ორი დღის წინ იყო ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანება, ჩვენი დღესასწაული ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანაა და მე მოუწოდებ ყველა დაპირისპირებულ მხარეს, ყველა ახალგაზრდას, მა იმარხულოს, იმარხულოს და ეკლესიაში ილოცოს. ხოლო საქართველოს ეკლესიას მოუწოდებ, რომ მშვიდობისათვის, ქვეყანაში მშვიდობისათვის მასობრივი ლოცვები აღავლინოს, რაც შეიძლება ხშირად, რომ ჩვენი ერი ქართველთა გადარჩეს. ღმერთი იყოს ჩვენი შემწედა მფარველი, ღვთისმშობელი ფარავდეს თავის წილხვედრ მამულს, ჩვენს დედა საქართველოს. დიდი მადლობა ბატონო ვაჟას, ძალიან კარგი გადაცემები დაიწყო მეცნიერთა კონგრესის დროში. ბატონი ვახში ჟვანია უკეთებს ამას ორგანიზებას და ეს არის მეცნიერთა კონგრესის ქართული ერთობის დარბაზის და გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ ამ ფონდის ერთობლივი პროექტი, რომ ყველას ვისაც სურვილი აქვს გამოვიდეს და წარმოადგინოს მისი ვის გარეშე ვერ წარმოუდგენია საქართველოს პარლამენტი. ეხლა სწორედ ასეთი იმისე წარმოდგენა იქნება იანვრისთვის ბოლომდე, როგორც ითქვა ბატონო ვაჟა, გაგრძელდება ეს და იანვრისთვის ბოლოს თებერვლის დასაწყისში შეიკრიბება ის 200 კაცი, რომელსაც ყველაზე მეტი მხარდაჭერა ექნება თქვენ
უკვე გარანტირებული გაქვთ იქოფნა და ბევრ კარგ ვინმეს უნდა შეუწყოთ ხელი რომ ესე იგი მერე 8 თებერვალს დავიწყოთ ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინის განხილვა რომ ჩვენ 8 თებერვალს ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინა მივიღოთ და მთელ ხალხს მოუწოდოთ რომ აი მოდით დაუჭიროთ ხარი ლამის ყველგან პატარ-პატარა უბნები და მოაწეროს ხელი მთელმა საქართველოს ეროვნულ გელათში მიღებულ გელათის მეცნიერებათა აკადემიის ისტორიულ შენობაში მეცნიერების და ხალხის მიერ დასახელებული ადამიანების ანუ ეს არის სახალხო პარლამენტი პრაქტიკულად მათ მიერ მიღებულ დოკუმენტს მოაწეროთ ხელი და ვთქვათ რომ არც ერთ ხელისუფალს უფლება არ აქვს შეცვალოთ ის ამ დოქტრინაში წერია მართალია და ყველა ტელევიზიას მოუწოდოთ რომ გააშუქოს ეს დიდი ღონისძიება ფაქტიურად ეროვნული ღონისძიება სრულიად საქართველოს დიდი მადლობა მაგრამ ვიყოთ კარგად და იმედიანად ვიყოთ